მოგესალმებით, პალიტრა ნიუსის ეთერშია გადაცემა Lunch Time-ი. დღეს ჩვენი მასპინძელი გახლავთ წიგნის კაფე ბიბლუსი, რომელიც კანდელაკის 7 ნომერში მდებარეობს. ჩვენი მოსმენა კი ასევე შეგიძლიათ რადიო პალიტრის ეთერშიც ტალღაზე FM 103.9. მე გახლავართ თამთა ასათიანი, რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას. ჩვენი სტუმარი ბატონი გურამ მოდიშარია გახლავთ, რომელთანაც დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოგვივა. მოგესალმებით ბატონ გურამ. დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა თქვენ, რომ დაგვთანხმდით ამ ინტერვიუზე. ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის თქვენი მასპინძლობა და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გულახდელი, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა. როგორ ხართ? დიდი მადლობა, არა მშავს. ძალიან კარგად და თან აი თქვენთან ერთად ამდენ წიგნებში, სასიამოვნო საზოგადოებაში, თან 7 ნომერი ჩემი საყვარელი რიცხვი არის ზეგა და თან რა ვიცი, აი ხალხი ხშირად გაგარინის მოედანს უწოდებს ამას, ყოველ შემთხვევაში კაციც, რომელიც პირველი აიჭრა კოსმოსში და იმედია რომ წლევანდელი წელი ჯერ კიდევ იანვარია და შეიძლება მიულოცოთ ერთმანეთს, რომ იყოს სიახლის, რომელიც სიკეთეს მოგვიტანს ყველას ჩვენ ქვეყანას და თქვენ გადაცემას. დიდი მადლობა ამისთვის. ბატონ გურამ, ეს ინტერვიუ არის ძირითადად ესეთი ცხოვრებისეული თემებით, ვსაუბრობთ იმ მოგონებებზე, რაც დააგროვეთ ცხოვრების განმავლობაში და ასე შემდეგ. თუმცა, როგორც წესი, საუბარს ვიწყებთ ხოლმე ბავშვობით, იმიტომ რომ ბავშვობა მაინც ყველა ადამიანის ცხოვრებაში განსაკუთრებული ეტაპია, ნაკლები პრობლემით, ბევრი დადებითი ემოციით და ასე შემდეგ. აი თქვენ შემთხვევაში ყველაზე მძაფრი, ყველაზე საინტერესო მოგონებები რა გაქვთ ბავშვობიდან? ბავშვობა მართლა ბედნიერი ხანაა ადამიანის და მერე ბევრი ნატობს ხოლმე მწერალი, რამდენიმე ახსენებდა თავის წიგნებში, რომ რატომ ბავშვობას მეტი დრო, დავუშვათ 40 წელი რო რატომ არ ვარ ბავშვი, ანუ ნაკლებ თუნდაც 30 წელი, იმიტომ რომ ის ყველაზე უზრუნველია, ყველაზე პირველი შთაბეჭდილებები, ეცნობი პლანეტას, სადაც შენ მოხვედი, პირველად ბავშვობას რო ახსენებენ სკოლაში ვიყავ, რო წავიკითხე ეგზიუპერის სიტყვები, რომ ჩვენ ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. ხო, ვის როგორი ქონდა ბავშვობა? ჰემინგუეი ამბობს, რომ უბედური ბავშვობა მწერლისთვის ძალიან დიდი ძალის მომცემია, იმიტომ რომ აი ეს უბედურება და ეს ტკივილები რო გადაიტანა იმ ბავშვმა, მერე ის სხვანაირი ხედვით ხედავს ყველაფერს და კარგი მწერალი გადგებაო და მეო ასეთი ბავშვობა მქონდაო წერდა. მე არ ვუჩივი ჩემ ბავშვობას, იყო მშვენიერი, დავიბადე შავი ზღვის პირას, სოხუმში, ულამაზესი ზღვა, ულამაზესი ქალაქი და რაც მთავარია ადამიანების ურთიერთობა იყო ყოველთვის მშვენიერი და აი როგორც კი დავიწყე შემეცნება სად ცხოვრობ, რა ქალაქია, აღმოვჩნდი მრავალ ეროვნულ სივრცეში. და სადაც მეზობლად ყავდა აფხაზიც, ბერძენიც, რუსიც, სომეხიც, ნუ ქართველები მეტნი ვიყავით იმ უბანში. ხო და ვსაუბრობდით, ისინი ცოტა ქართულად ლაპარაკობდნენ, ჩვენ ცოტა ბერძნულად, ცოტა აფხაზურად და ეს ენები ტრიალებდა ჩემს გარშემო. სტრაბონი სოხუმზე წერდა, უფრო სწორედ დიოსკურიაზე, რომ რომელიც დიოსკურია ერთ-ერთი ძველი სახელი სოხუმის. არ შესაძლოა პირველი. ეს იყო შავი ზღვის სავაჭრო ფაქტორია ბერძნების, რომლებიც მან ჩამოაყალიბეს და აიო დიოსკურიაშიო 70 ენაზე ლაპარაკობს ხალხიო. ანუ ყველა კუთხიდან მოდიან ადამიანები ჩვენ წელს აღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში. თითქოს ძალიან შორს არის. მაგრამ ნუ მერე უკვე ხედავ რომ არც თუ ისე შორს და არც პირამიდების პერიოდია ძალიან შორს, ადამიანი იგივე რჩება, ნუ ცოტა რამ იცვლება რა თქმა უნდა მასში, მაგრამ თვითონ ადამიანი მაინც იმ დროსაც ადამიანი იყო და დღესაც ასეა და აი ეს ადამიანთა ურთიერთობა იყო ჩემთვის მთავარი პატარაობიდანვე და როგორც ვისწავლე სიარული, მე ვისწავლე ესევე სხვაზე, ნუ ცურვა სხვაში. ხო და ჩემს მეგობრებთან ერთად, რომლებიც ეხლა ჩემი ასაკის ზოგი გამოგვაკლდა კიდეც, მაგრამ ნებისმიერი ეროვნები სხვა-სხვა ქვეყანაში არის. და როდესაც ურეკავთ ხოლმე ტელეფონი, დიდი ხანი არ მინახავს, ამას წინათ ერთი ამერიკაში ცხოვრობს. ხო და ვიხსენებთ, გახსოვს ის ბავშვობაში, თუ გახსოვს ის მე თევზი რა ერქვა იმ თევზს რომ ვიჭერდით ადვილად, რომელი იმაზე რომ მოდიოდა,. ჭია რო უნდოდა, არა ის კი არა, აი რაღაც ისიც არ უნდოდა, კარგი ანგელოზი უნდოდა, რომელიც ელავდა, ბრწყინავდა, ატყუებდა თევზს და ეს ხო სტავრიდა იყო, ეს სტავრიდა იყო რაღაცა და იქ ვართ ჩვენ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი და მერე მართლაც მარაგია იმ დროს მიღებული, აი ხა თქვენ ახსენეთ სიტყვა რომ გულწრფელი საუბარი გვექნებაო. ბავშვი არის ძალიან გულწრფელი. არის ასეთი გამოთქმა კავკასიური, რომ თუ გინდა გაიგო სიმართლე რა ხდება სოფელში, შედი სოფელში და კითხე ბავშვს, ის გეტყვი ყველაფერს. გუშინ დედა და მამა მიჩხუბა, ხო? აი ხა მშობლებმა იჩხუბეს. ხო და რო გაიზრდება მერე ამას არ იტყვის რა თქმა უნდა, იტყვის არა, რაღაც ხმაური კი იყო, მაგრამ ხანდახან ცოლ-ქმრის საუბარი ვიღაცა ჩხუბი მგონი, არა ეგ არ იყო. ხო და მე მიყვარს ადამიანები, რომლებმაც შეინარჩუნეს ეს ბავშვობა, ანუ ბავშვობა გაგრძელებულები არიან. რო 50-ია თუ 70 წლის, ესე იგი აი ტყუილს რომ არ გეტყვის და გულწრფელია ბავშვივით და უნდა რომ ყველა ადამიანში ნახოს სიკეთე და იქიდან უყურებს ადამიანს, რომ ის კარგი კაცია გეუბნება. შეიძლება არც თუ ისე კარგია, მაგრამ ამას უნდა რომ ის იყოს და როცა ძალიან გინდა, მერე ის კაცი არც თუ ისე კარგი კაცი, მერე ხდება კარგი და ამაშიც მე ვხედავ ბავშვობის ძალას. კი, ბავშვი ნამდვილად ყველაზე გულწრფელია და ბატონ გურამ, აი უკვე შემდგომი წლები, როდესაც ვთქვათ, აი ნელ-ნელა ბავშვობა სრულდებოდა, თუნდაც პროფესიის არჩევის დრო დგებოდა, აი რამდენად მარტივად მიიღეთ გადაწყვეტილება, ვთქვათ, რა გსურდათ მომავალში, ან სად გააგრძელებდით სწავლას? დიდხანს იფიქრეთ ამაზე? ხო, რა თქმა უნდა, მერე მოვიდა დრო, როდესაც უნდა მეფიქრა, აი განსაკუთრებით სკოლაში თუ იქ სკოლაში ყოველთვის გამოჩნდება რა მიდრეკილება აქვს რისი ადამიანს. ხო და მე კიდევ ერთი რამ რომ მამა იყო ოფიცერი სამხედრო, ხო და მერე გადაყავდათ ხშირად სხვა ქალაქებში და პატარა ვიყავი სულ მოხვდით ბაღდათში. ხო და ბაღდათში ვცხოვრობდით ერთ 3-4 წელი. შემდეგ მოხვდით წალენჯიხაში. ხო, წალენჯიხაში პირველ კლასში შევედი, მაგრამ ამ დროის განმავლობაში ჩვენ სულ მიმოვდიოდით ბაღდათი, სოხუმი, სოხუმი, ბაღდათი, ასევე წალენჯიხა და ასე შემდეგ. მესამე კლასიდან მე სახლი ჩვენი მანდ იყო, ბებია მან ცხოვრობდა, მამიდები ჩვენ სახლში და მე უკვე პირველ საშუალო სკოლაში გავაგრძელე სწავლა, რომ მოხვდი სოხუმში, სოხუმი ყოველთვის მიყვარდა და ვცნობდი ზღვით, ზღვა როგორც გამოჩნდებოდა, მე უკვე რაღაც სხვაგან ვიყავი, არ გავდა არც ერთ ქალაქს. ხო და პირველი ლექსი სხვათა შორის მაშინ დავწერე მეომარზე, იმიტომ რომ სულ სამხედროებში ვიყავი და მეგონა რომ ეს ყველაზე კარგი პროფესია. ხო და მინდოდა პილოტობა, უნდა ყოფილიყავი, ესე იგი სამხედრო მფრინავი, ჩემი ოცნება იყო, რომელიც კიდევ კარგი და მადლობა ღმერთს არ ასრულდა, ხო, მაგრამ ლექსს რო გავყები მერე ხატავდი. ხატავდი, იმიტომ რომ გარშემო ზღვისპირა ქალაქები ყოველთვის კარნახობენ თემებს და რაღაც ინსპირაციის წყარო ხდებიან. მარკეს რო კითხეს, რომ ასეთი ფანტასმაგორიული, ასეთი სიურრეალისტური ამბები რატომ, საიდან შენს პროზაში, მაგ ეს ჩემი კოლუმბია. აი საოცარი ბუნება, საოცარი ხეები, ყვავილები, რაც სოხუმს უხვად ქონდა და მე ვხატავდი და პირველად იბეჭდებოდა ჩემი ნახატები. ჟურნალი გამოდიოდა მაშინ, პიონერი ერქვა ამ ჟურნალს. ხო და მაშინ ვნახე პირველად მივიღე სახლში ჟურნალი და წერია გურამ ოდიშარია და ნახატი ჩემი და ყველას ეგონა მხატვარი მერე უკვე ლექსები წავედი, დაიწყო ლექსების წერა და ასე მერვე კლასში, მეცხრე კლასში უკვე იბეჭდებოდა ჩემი ლექსები, გალაქტიონ ტაბიძის გავლენა მქონდა ძალიან დიდი, ესე მუსიკალური ლექსები, ყველაფერი ეს, მერე სკოლა რო დავამთავრე, რა თქმა უნდა, ნუ უპირველესად ყველა მეუბნებოდა რომ თბილისში წადი და უნივერსიტეტში ისწავლე, იმიტომ რომ ამაზე დიდ ცოდნას მართლა ვერ მივიღებდი, ასე შესანიშნავ ადამიანები და ლექტორები მე არ მოყველებოდა, თუმცა მართლა კარგი ლექტორები მყავდა, მაგრამ მე ვერ მოვწყდი ჩემ ქალაქს, სოხუმს. და მე ვთქვი, არა, სოხუმში და ისტორია ფილოლოგიის ფაკულტეტი სოხუმის პედაგოგიური ინსტიტუტის. ეს არის ჩემი ყველაფერი, ჩემი აკადემია. ხო და ასე რომ აი იქ ჩავაბარე და მერე ნელ-ნელა უკვე ლექსებით ვიწყებდი. და პარალელურად სულ წერდით ბატონო გურამ? კი, ვკითხულობდი, ბევრს ვსწავლობდი და ვწერდი. მერე სხვა შორის მეგრული ენა არ ვიცოდი და აი როდესაც წალენჯიხაში მოხვდი, იმ დროს დავიწყე სწავლა მეგრული ენის, მაგრამ ამით რის თქმა მინდა, რომ რუსული ყოველთვის ისმოდა, პატარობიდან მესმოდა. რუსული კარგად ვიცოდი ჩვენ და მერე რუსებს ძალიან კარგი მთარგმნელები ყავდა და ძალიან ბევრ ლიტერატურას რუსულად გამოცემულ ვკითხულობდი და ბევრს ვგებულობდით. აი ვთქვათ, ეხლა გახსნილია მთელი ეს რა ვიცი, ეს სივრცე, ინტერნეტ სივრცე, სადაც ნებისმიერ ენაზე რაღაც დაბეჭდილი თუ არის, უკვე პატივცემული ხელოვნური. ესე იგი ინტელექტი გვერდით ყავს და იაპონურსაც გითარგმნის შენს ენაზე და ასე შემდეგ. ეს კიდევ უფრო განვითარდება. ასე რომ ძალიან ბევრი რამ მივიღე მაშინ, ვსწავლობდი, წერდი და ლექსებს წერდი. მერე უკვე მე გადავედი მუსიკალური, ანუ ისეთი მელოდიური ლექსებიდან გადავედი ახალ პოეზიაზე, ეს უკვე იყო ვერლიბრი, იყო თეთრი ლექსი, რა ვიცი, ათასნაირი სახელით მონათლავდნენ ხოლმე, მაგრამ სულ ვაკეთებდი ექსპერიმენტები მინდოდა, ახალი ხედვა მინდოდა რომ ყოფილიყო აი ამ ყველაფერში. იყო ლექსებით ხატვა მაგალითად, მქონდა ერთსტრიქონიანი ლექსები, ორსტრიქონი ლექსები და სულ ჩემი ქალაქი მკარნახობდა ამას, მაგრამ მერე უკვე 40 წელს მიახლოებული ვიყავი, როდესაც ომი დაიწყო და ის პალმა რომ აწერიებდა ამ კარგ ლექსებს, ნახე ცეცხლმოკიდებული სახლები ხანძარი სოხუმში, ცხედრების ზღვაზე, რომელიც იყო ჩემთვის საოცარი, საერთოდ ზღვა, ეს უზარმაზარი ამოდენა მოვლენა ჩემ ცხოვრებაში და ჩვენ ცხოვრებაში, მზეს ირეკლავს და მერე მწვანე ფოთოლი მან, ბევრად უფრო მწვანეა, თქვა და ვიღაც მოდის წითელი კაბა აცვია, ის წითელი კაბა უფრო წითელია, იმიტომ რომ განათებულია, ახლა ჩვენ აგერ შესანიშნავი ოპერატორი გვიღებს, და თუ აქ შუქი არ იქნა, ჩვენ ისე ვერ გამოვჩნდებით და ასე რომ ყველაფერს გამოაჩენდა ბევრად უფრო მკვეთრად. და მერე ეს ომის დროს ეს ყველაფერი რომ ვნახე, მერე უკვე ნელ-ნელა გადავედი პროზაზე, ეს იყო დოკუმენტური პროზა, უღელტეხილი, რომლითაც გადმოვედი, უღელტეხილი აღწერე მაშინ. ხო, და ნელა-ნელა ესე რომანები და დაგროვდა ეს, რა ვიცი, ბევრი წიგნი დამგროვდა. კი ბატონო. ბატონ გურამ, თუ ყოფილა რაიმე ისეთი მოვლენა თქვენ ცხოვრებაში, რომელმაც დიდი გავლენა იქონია თქვენზე, ან შეიძლება რაღაცებზე სხვანაირად დაგაფიქრათ, აზრი შეგიცვალათ, თქვენ შეგცვალათ პიროვნულად, აი რამდენად ყოფილა ესეთი მოვლენები? ხო, ნუ მოვლენები მშვიდობიან პერიოდშიც არის ბევრი რამ, თუნდაც ადამიანთა ურთიერთობა, გინდა თუ არა რაღაც 6 თუ 7 წლის რო გახდები სკოლაში მიყავხართ. ხო, მერე შეგისრულდება სკოლას დაამთავრებ უმაღლეს სასწავლებელში და დაახლოებით შენი თაობის ხალხთან ხდები. და იმ პერიოდში ყველაფერს რო ეცნობი, ჩვენ ადამიანები ერთმანეთზე ბევრ რამ არ ვიცოდით, არ ვიცნობთ ისე კარგად. მერე დრო რო გადის, უკვე სხვა თვალით უყურებ, სხვანაირები არიან. ის ძალიან მეგობარი რო იყო, არც ისე ძალიან ყოფილა მოულოდნელად სულ სხვა ყოფილა თურმე. უკვე ფასეულობები იცვლება თქვა და რობერტ ბერნსის ლექსებს რო კითხულობ, უფრო 18-19 წელს უფრო გაუგებ მას. სიყვარულზეა, ახალგაზრდებზეა, რაღაც. შექსპირი უნდა გაიგო უფრო 40 წლის რომ ხარ. ამიტომ თვითონ ადამიანთა ურთიერთობა ისე საოცრება იყო და არის ჩემთვის, სადაც ბევრ რაღაცას ვსწავლობდი მე ამ სამყაროზე და როგორ შეიძლება რომ თქვა და იგივე აი პოლიტიკოსები ვახსენე ჩვენ მანამდე სანამ საუბარს დავიწყებდეთ, რომ აი იმართებოდეს ქალაქი, იმართებოდეს ქვეყანა და იქ ადამიანის ფაქტორი არ გაითვალისწინო და ადამიანს რა უხარია, რა უჭირს, რომ არ იცოდე ის კარგად. და ყველაზე კარგი დიალოგი მაშინ გამოდის, როცა შეგიძლია თანაგრძნობაც, საუბარიც, როცა წყვილს ტკივილის მიმღები ხარ. და მერე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ჩემთვის ჯერ კი 40 წლის ასაკში ომმა დააგვირგვინა. აი ომის დროს ჩვენ გამოვედით იმ სივრციდან უღელტეხილის და მოვედი მე ჩემს დედაქალაქში, სადაც დიდი ნაწილი ბავშვობის ასევე გატარებული მაქვს. ჩემი ბიძაშემის სახლში და ბიცოლას სახლში. სადაც ისეთივე ომი დამხვდა, იმიტომ რომ ის არ იყო მარტო სოხუმში ის. იმ ომმა შეძრა ეს ყველაფერი და აი ეს ომი იყო ის, რომელმაც საბოლოოდ მაჩვენა მე, როგორ გამოვიარეთ ეს ომი ადამიანებმა, ზოგი ღირმა ღირსეულად, ზოგმა არც თუ ისე და იმ ომის სარკეში რომ ვნახეთ ჩვენი თავი, მე პირადად ბევრი რამ არ მომეწონა ჩემის და ასე რომ როგორც რენტგენში გახვიდოდე, ისე ხარ და ეს თვისება ყოველთვის უნდა გქონდეს ადამიანს, რომ აი შენი რაც არ მოგწონს, უნდა იცოდე მისი დანახვა და ნუ მაზეც უნდა ილაპარაკო სხვებთან ერთად. რთულია ხოლმე და რატომღაც უჭირთ ადამიანებს საკუთარ მინუსებზე და თუნდაც შეცდომებზე საუბარი და ამის აღიარება. კი, წიგნებშიც არის ხოლმე, რომ ავტობიოგრაფიულ წიგნს რო წერს, რაღაც მოხდა მის ცხოვრებაში, მაგრამ ზოგიერთს უნდა იქ ძალიან რაინდულად გამოიყვანოს თავი და ეტყობა ხოლმე, მაგრამ მე ძალიან მიყვარს, როდესაც გულწრფელად ამბობენ, ან თვითირონიით რო ლაპარაკობენ, რომ აი ესე მოხდაო და მე ეს მომივიდაო მანდო და დამცინესო, იცინესო რაღაცებიო და თვითონაც რო იცინის თავის თავზე, ხო, ეს ყველაზე ძლიერი მომენტი არის. ხო და ომი რა თქმა უნდა და ომს უამრავი წახნაგი ქონდა, უამრავი წახნაგი ქონდა. ხო და ამ ომის შემდეგ ძალიან ბევრი მეგობარი მე აფხაზით მყავდა, მან ბოლოს ომი რო დაიწყო, მე ვიყავი ჟურნალ რიწის მთავარი რედაქტორი. ომამდე რამდენიმე წელით ადრე დავიწყე მანდ მუშაობა და ჟურნალი რიწა ემსახურებოდა როგორც ქართველ მწერლებს, უპირველესად ადგილობრივებს და მთელ ქართულ ლიტერატურას, ასევე აფხაზ მწერლებს, რომელსაც ვთარგმნიდით ჩვენ და დაახლოებით 30% ხან მეტი ჩვენ ვბეჭდავდით მათ ნაწარმოებებს და მერე ეს ხელმოწერით იყო ვრცელდებოდა ჟურნალი და მე ეხლაც მიხარია რომ კახეთში რო ვარ ან ვთქვათ ხევსურეთში ვიყავი და ძველი ნომერი გამომიტანეთ ჟურნალ რიწის, სადაც ადამიანებს ვაახლოვებდით მწერლების მიხედვით და მითხრა იმ კაცმა, აი ბაგრატ შენკუბას ეს მოთხრობა იყო შენ დროს დაბეჭდილი, ეს ალექსი გოგუასი და რა კარგია რომ სადღაც ხევსურეთში კაცი ცხოვრობს და ის კაცს რომელიც არასოდეს არ უნახავს. ხო და მისი მოთხრობა აქვს და იმ მოთხრობის იმას რო გიყვება, რაც დარჩა მისგან და ასე რომ ის ლიტერატურა ჩემთვის იყო აი ფოლკნერი ამბობდა რომ მწერლის ერთ-ერთი მთავარი მისია, ფუნქცია არის მძიმე პერიოდში ადამიანს ამოუდგეს მხარში, გაამხნევოს ის და ნუ რაღაც სიტყვაც უთხრას ისეთი და დაწეროს ისეთი რამ, რომ ამ ქვეყნას ღირს დაბადება მიუხედავად რაღაც სირთულეებისა. ბატონ გურამ, აი ომის შემდეგ უკვე აი სოხუმთან თქვენი კავშირი როგორ გაგრძელდა? ან ნუ განცდები რა თქმა უნდა თავიდან იქნებოდა ამაში დარწმუნებული ვარ, თუმცა აი შემდგომ წლებში უკვე აი როგორი იყო თქვენი და სოხუმის ბმა, ასე ვთქვათ, კი. ხო, ეხლა ნებისმიერ ქალაქს თავისი ენა აქვს და ნებისმიერ ქალაქს რო გინდა, ნუ ესაუბრო, ეს ენა უნდა იცოდი. და მშობლიური ქალაქის ენა, რა თქმა უნდა, ვიცოდი და აქ როგორ ვიზრდებოდი, ბევრი რამ, ნუ ის როგორც სხვა ქალაქებს იგივე ამბები, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგი რამ უფრო გამძაფრებული ქონდა. აი ვთქვა და ჩვენ სანაპიროს ბიჭები ვიყავით, აი სანაპირო ქონდა ჩვენ და იქ დავდიოდით. ერთი წერტილიდან თქვა და აფსნი იყო კინოთეატრი, დიოსკურიამდე რესტორანი. მერე უკან ბრუნდებოდი და შეგვეძლო ასე, ნუ ძალიან დიდხანს გვევლო და უსასრულოდ გამარჯობათ, როგორ ახ. მანქანები მანდ არ დადიოდი. დადიოდა ხალხი, დადიოდნენ დამსვენებლები და მერე სოხუმში ბევრი ისვენებდა. ხანდახან ზაფხულში მოსახლეობაზე მეტი იყო ბევრად, აი ოთხჯერ, ხუთჯერ მეტი. და დამსვენებლები რომ მოდის ყოველთვის ლამაზი კაბა აცვია, კარგი, ნუ შარვალ კოსტუმი, განწყობა აქვთ კარგი, იცინიან ისინი, სხვა მშვენიერი ყველაფერი და ისეთი აურა მოხდი შემოაქვთ მათ ასეთ ქალაქებში, რომ ეს შენ ფაქტობრივად შენ ქალაქში კი არ მუშაობ, კი არ სწავლობ მარტო, არამედ შენ ისვენებ მათთან ერთად. განწყობა გადაგედება ხოლმე და ამიტომ სოხუმში მე მგონი რომ ბევრად უფრო მეტი იუმორი იყო, ბევრად უფრო ხუმრობა, რა ვიცი, ანეკდოტების მოყოლა და ამ შემდეგ და ეს რომ ერთი მოსხეპით დამთავრდა ყველაფერი, ნუ ჩემ ქალაქს უნდა დავსაუბრებოდი და მერე ვიჯექი და ვწერდი სოხუმში დაბრუნება წიგნი, იქ ვწერდი სოხუმს, რომ მე შენს წვიმებში ვიზრდებოდი. სხვაგან კი სადაც არ ვარ, ვსველდები, უბრალოდ ვსველდები. ხო და რაღაც ასეთ სიტყვებს და წერილებს ვწერდი ჩემს ქალაქს და მერე მოხდა ისე, რომ მომიწია მან ჩასვლა. ერთხელ რაღაც ამ მძიმე ოპერაცია გადავიტანე და მეგობრები ჩამოვიდნენ აფხაზები და ნუ ბედზე გადავრჩე, მამაჩემი ვნახე სიზმრად რამდენჯერმე და მე ვთხარი ეს მამამ ესიზმრა, იქ არის დასაფლავებული, ომამდე ერთ წელით ადრე გარდაიცვალა. ხო და ნუ რა მოხდაო, მერე მოდი ასე ნუ და მოკლედ ჩავედი პირველად 2004 წელი იყო მის საფლავზე პირველ და მერე ვნახე ეს ქალაქი და ეს ქალაქი რომ ვნახე მაშინ იყო კაცრი სახე, დაჭრილი კაცის, აი ნაომარი კაცი რომ არის და იარები რომ აქვს სახეზე და ხასიათი რომ აქვს მძიმე, ესეთ ხასიათი მას არ ქონდა არასოდეს და აი ასეთი ხასიათის ვნახე. ამ განწყობაზე ვნახე ესა და იმოქმედა თქვენზე ამა? ჩემზე იმოქმედა, ხო, იმიტომ რომ მე ჩემი ქალაქი მაინც სულ სხვანაირი მინდა რომ იყოს, მე ვცხოვრობ იქ თუ არა, ეს მეორე საკითხი, მაგრამ მე მინდა რომ ის იყოს კარგად, ერთი ზედმეტ ფოთოლი არ ჩამოვარდეს და აგური არ ჩამოუცივდეს მის სახლს, ხო და მერე მეგობრები რომ ვნახეთ, მე ნელა უკვე რაღაც ის ძველი საუბრები ჩვენ რო გავიხსენე და აი მაშინ ტალღაში მოვხდით, ესე იგი ის ხუმრობები წავიდა, ის მეორე, მესამე, ხო და ბევრი რაღაც ის ომი სადღაც დარჩა, პოლიტიკური მომენტები სადღაც დარჩა და მაშინ დავიწყე პირველი დასკვნების გაკეთება ჩემთვის, რომ მერე ისეთი ამბავი მიამბეს, ამბები ძალიან ბევრი, ნაომარმა ხალხმა აფხაზები მოვიდნენ მითხრეს ომის დროს აი ამ ბიჭმა სახელი გვარი მეორე თუ იცნობ, მერე გავიგე ვინ იყვნენ, გადაგვარჩინა, ვიბრძოდით, შეგვეშალა ბლინდაჟი, შევედით მათთან,. საუბრობდით რუსულად სოხუმში ხო რაღაც რუსულ, ქართულ, აფხაზურ რაღაც საკურორტო ენა. ხო და საუბრობდით და გვეგონა რომ ქართველი ისა აფხაზები იყვნენო. და შევედით მათ და ვლაპარაკეთ ამ სოხუმური სლენგით, ჟარგონით და ნუ აღმოჩნდა რომ თურმე ქართველები არიან და მერე დაგვატყვევეს და მერე გადაგვარჩინეს, გამოგვიშვეს, გზა გვასწავლეს, ანუ ესე იგი სულ სხვა რაღაცა იმ ქალაქელობამ ის რომ ერთად ვიყავით, ერთად იზრდებოდნენ ეს ბავშვები, მე გულს მიკლავდა ყოველთვის ის რომ იხსენებდი უკვე პატარა ბავშვებს აფხაზები, ქართველები, სხვები, როგორც სიამოვნებით მიირთმევდნენ ნაყინს სანაპიროზე და მოვიდა დრო ომის და უკვე მათ კიდე ასაკი მოუვიდათ, საავტომატე ასაკი და აი ეს ბავშვები ერთმანეთს რო ესროდნენ და კლავდნენ. ამიტომ თვითონ ომი როგორც ასეთი, რომელსაც ჩვენ მხოლოდ ფილმებიდან და წიგნებიდან ვიცოდით, ჩემთვის როგორც მწერლისთვის უკვე სახლში ჩამისახლდა, ჩემს ქუჩაში იყო მისი ფრონტის ხაზი, ხო და ჩემი ნაცნობები, მეგობრები კვდებოდნენ ერთ მხარეს და მეორე მხარეს. ამიტომ ძალიან მძიმე იყო და მას შემდეგ სულ ვესაუბრებ. მერე ერთ სამჯერ, ოთხჯერ კი ვარ ჩასული ჩემს ქალაქში და ისინიც კიდე ჩამოდიან ჩემთან და ჩემი წიგნების მთავარი გმირი მაინც ეს არის ქალაქი და ის ურთიერთობა, რომელიც ბევრმა აღვადგინეთ კიდეც აი ეს მწერლებმა. ძალიან საინტერესოა ნამდვილად. ბატონ გურამ, თუ ნანობთ რამეს, აი ესეც მნიშვნელოვანს, რასაც აი ამ გადმოსახედიდან სხვანაირად გააკეთებდით, რომ გქონდეთ შესაძლებლობა. ხო, ერთ რამეს ვნანობ, კი, ეხლა ხანდახან მახსენდება ერთი რომ აი ეს ომი რომ დაიწყო და იმდენად მოულოდნელი იყო, ეს უნდა აღიქვას ადამიანმა თვითონ, ხო და მაშინ პატარა ბიჭი არ ვიყავი, 40 წლის კაცი ვიყავი და ქალაქში დარჩა ბევრი აფხაზი, ბევრი სხვა ერის წარმომადგენლები, ხო და სანამ ჩვენ გავერკვევოდით რა დაგვატყდა თავს, ომს ვინ როგორ უყურებს, მერე რა ხალხი ჩაერთვება ამ საომარ მოქმედებებში, იყო ამ ომმა გვიჩვენა სასი-სასტიკე ომის მშვიდობიანი მოსახლეობა დაიხოცა ბევრი ძალიან, დახვრიტეს და ასე შემდეგ, მაგრამ გვიჩვენა კიდევ აი ადამიანები, რომელმაც სიცოცხლის რისკად, ამ რისკის ფასად გადაარჩინეს მეორე მხრის ადამიანი, ანუ ადამიანი, რომელიც ნუ მას შეეძლო არ გადაერჩინა, გასულიყო, ნუ მოკლავ დახვრეტავდნენ მაშინ, ხო? და რამდენიმე ასეთი ადამიანი ქართველი აფხაზი შეწირა აი ამ რისკს ზუსტად. და ესენი არიან ჩვენი ომების ამ ამბების შედეგად ეხლა რაც მე გავიგე მერე, შემდეგ უსახელო რაინდები, იმიტომ რომ ისინი საოცრებებს აკეთებდნენ, მაგრამ მათზე არ ვიცით არაფერი, იმიტომ რომ ნებისმიერი ქართველი იყო აფხაზი რომ მოდიოდა და მეტყოდა რომ აი ამაზე თუ დაწერ, აი ესე იყო. ფანტასტიკური, აი ჰოლივუდის სცენარი. აი რაღაც ისეთ ისტორიას მომიყვებოდა. ხო და მაგრამ მერე მე დამატებდა რომ სახელი და გვარი არ ჩაწერო, თორე იმ თავისიანი მერე შეიძლება გადაემტეროს და შეიძლება მტერი გადაარჩინე რაღაცები და ასე რომ ავკაცებზე ყველაფერი ვიცით და ამ ხალხზე არაფერი არ ვიცით და მერე ჩემი მიზანი იყო ყოველთვის რომ აი ესენი უფრო მეჩვენებინა და ვცდილობ რომ ეს გავაკეთო კიდეც და ვნანობ იმას რომ უფრო მეტი უნდა გამეკეთებინა ომის დროს ყველასთვის, ნებისმიერი ეროვნების ხალხისთვის, აი რაც არ შეუძლებელი იყო თითქოს პური მეტი მიმეტანა, კი მქონდა, მაგრამ არ არის ის რომელიც დღეს რო უყურებ ისე, აი რაღაც უფრო დაცვაც მქონდა, ჩვენ ვიცავდით ყველას, თუ მოდიოდა ვიღაც მოროდიორი, არაკაცი, ავაზაკი, ნუ ყოველნაირად ამას ვაკეთებდით, ვიცავდით ადამიანს ყველას ხო და მაგრამ რაღაც მეტი უნდა გამეკეთებინა და ჩვენ ამისთვის მზად არ ვიყავით მაშინ ხო. ეხლა უკვე ამას სხვანაირად უყურებ და ნუ ადამიანს ახლა ნებისმიერს თავის სინანული რაღაც ამბებთან ყოველთვის აქვს. კი, რა თქმა უნდა. ხო და ეხლა მეორედ რო გავიაროთ მეორე წრეზე, ისიც არც არის საჭირო და არც გინდა. ჩვენაც გავდივართ. ჩვენ ასე ღმერთის ქვეშ დავდივართ და ასე გვიყურებენ ზემოდან. გავდივართ. ბატონ გურამ, აი ახსენეთ, რომ ის ქალაქი, ის ურთიერთობები, რაც მაშინ იყო ძალიან ესეთი იყო თქვენთვის, ხო, დასამახსოვრებელი და თქვენს შემოქმედებასაც გასდევს ხაზად. აი დღევანდელი თბილისი და ეს ურთიერთობები და მაშინდელი ურთიერთობები, რომ შეადაროთ ერთმანეთს, დიდ სხვაობას აღმოაჩენთ? ნუ ეხლა რა თქმა უნდა სხვაობაც არის, მაგრამ ნუ მსგავსებაც არის. ეხლა ეს ის პერიოდია, როდესაც დამოუკიდებლობა გამოცხადებული გვაქვს და პირველ ნაბიჯებს. აკეთებს ქვეყანა თითოეული ჩვენთაგანი დამოუკიდებელ საქართველოში, ბაბუა ჩემის და იქ ისიქით არ უცხოვრია, იმიტომ რომ დიდი ხანია სადაც სულ დამპყრობლები გვყავდა გარშემო და ამის გამოცდილება რომ ჩვენ თვითონ გვემართა ჩვენი თავი, ჩვენ არ გვქონდა. ხო და ამიტომ ეს დაგვატყდა. თან ეს დაიშალა საბჭოთა კავშირი, ამოდენა მონსტრი, ხო და აი ვერ ვილაპარაკეთ ერთმანეთში. ქართველებმა ვერ ვილაპარაკეთ მაშინ ერთმანეთში, იმ პერიოდში. ეს მთელ საქართველოში, რა თქმა უნდა. და როდესაც ამის პრეცედენტებს ხედავ, რომ დიალოგი არ მიდის, ვთქვათ, და კარგ მთქმელს კაი გამგონე უნდა, ხო? არ აქვს მნიშვნელობა კარგი მთქმელი ან გამგონე ხელისუფლებაშია თუ, ნუ, ესე იგი საზოგადოებაში. ხო, იქაც, აქაც ყოველთვის კარგი გამგონიც უნდა იყოს, კარგი მთქმელიც უნდა იყოს. მე ვიცი ხალხები, როდესაც რაღაც ისეთი დადგება მათ ცხოვრებაში ძალიან რთული გადასაწყვეტი, ეს პოზიცია, ოპოზიცია უცებ ერთიანდება და უცებ არის რომ ეს არის უპირველესი საკითხი ჩვენი. ვთქვათ, იტყვიან აი ტერიტორიული მთლიანობა გინდათ, ჩვენ მეზობლებს ეს ახასიათებს და ეს გამოცდილება აქვს და ჩვენთან მგონია რომ ეს არ არის ის. როდესაც ჩვენ აფხაზეთში მაშინ რო სამ ომი დაიწყებოდა, აი დავშორდით აფხაზებს ნელ-ნელა, გაიყო მწერალთა კავშირი, გაიყო თეატრი, უნივერსიტეტი და ასე ვშორდებოდით, მე მას ვეწინააღმდეგებოდი. მე იქ დაბადებული კაცი ვიყავი და ვარ და მესმოდა იქაურებიც და მათაც ჩემი ესმოდა. ჩვენ გვქონდა კარგი დიალოგი. მაგრამ შემდეგ მოხდა ისე, რომ მათ დაშორდით, თვითონ დავიწყეთ დაშორება. იგივე ჩვენი მწერლებიც გაიყვნენ, ზოგი ვიღაცას უჩერდა მხარს, ზოგი ვიღაცას. ეს ყველაზე ცუდია. ჩვენ ომების ბარბაროსულ პერიოდში ვცხოვრობთ. მოყოლებული ეს პირამიდების პერიოდიდან, უფრო ადრე და დღეს. დღესაც მიაჩნია კაცობრიობას, რომ თუ რამე გადასაწყვეტია იარაღის ძალით უნდა გადაწყვიტოს. ქვეყანა, რომელსაც ერთი ორი ტანკით მეტი ყავს, ვიდრე მოწინააღმდეგეს, ომს იწყებს. 10 ჯარისკაცი ყავს მეტი, ომს იწყებს და გონია რომ თვითონ ბევრად უფრო ძლიერია. ჩვენ სიტყვით პრობლემების მოგვარებას გადავეჩვიეთ. ჩვენ სიტყვით გადავეჩვიეთ აი სტრესული სიტუაცია, რაც ომს მოყვება და რაც მოყვება ისეთ მშვიდობას, რომელიც ხანდახან ომზე უარესია, ხო? აი სტრესული სიტუაციიდან უპირველეს ყოვლისა ბავშვები გადავარჩინოთ. ეხლა თქვენი თაობა ეხლა 90-იან, თქვენ უფრო პატარა ხართ, 90-იანი წლები შავბნელი, ძალიან ძნელი, ეს სტრესები იმდენი გადაიტანეს ბავშვებმა, ჩემმა ქალიშვილმა, სხვებმა, რომ ეს მთელი ცხოვრება მათ ჩავიდა. ზოგი იხსენებს, რომ ისო მაკარონის გემო მახსენდებაო, რაღაც წყალწყალა მაკარონი იყო, რაღაცაო ეს, ვიღაცა შუქი რომ არ იყო ის ახსენდება სხვებს და ჩვენც ყველაფერი იმისთვის უნდა გავაკეთოთ, რომ ამ თაობას, რომელიც ახლა იზრდება, აი ეს დღეები, ეს თვეები, ეს წლები არ გახსენდეს წარეთ, არამედ გახსენდეს როგორც სიტყვით გამარჯვება, როცა ორივე მხარეა თუ ხუთი მხარეა თუ ათი მხარეა, სიტყვით, დიალოგით იმარჯვებს და ქვეყანა წინ მიწევს მაშინ და ვითარდება და ენერგია არ იხარჯება შიდა ბრძოლებში. და ესე ალბათ ყველაფერი მერე უკვე ნელ-ნელა უკეთესობისკენ შეიცვლება ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ხო, რა თქმა უნდა, მთავარია აი ეს მთავარი გზა. ხო და ეს მთავარი გზა და მე დანარჩენი ყველაფერზე ერთ აზრზე არავინ არ უნდა მოვიდეს. ეს გავიარეთ ერთი აზრი, არა, აზრთა სხვადასხვაობით ჩვენ უნდა მივიდეთ ერთად გადავწყვიტოთ რა ჯობია, ანუ კონსენსუსი ასეთ სიტყვა შემოვიდა ერთი პერიოდი და მწერლობას ამაში დიდი როლი აკისრია. ხო, ყოველ მწერალს ყავს თავისი ათასობითა, ასობითა თუ ათიათასობით მკითხველი და ის მას უსმენს თავის მწერალს და მას შეუძლია ბევრი რამ რაღაც ისეთი უთხრას, რომ ხვალინდელი დღე ჩვენ ყველამ უკეთესი რომ უნდა გავხადოთ. ეს არის ჩვენთვის მთავარი. პირველი იყო სიტყვა, სიტყვა არის ღმერთი, ღმერთი არის სიყვარული. ხო, აი უბრალო ფორმულა. გიყვარდეს და გადარჩე. უღრმესი მადლობა ბატონ გურამ, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის თქვენთან საუბარი და დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვისაც. მიხარია რომ კიდევ ერთხელ გაიხსენეთ ჩვენთან ეს თქვენი ცხოვრების მნიშვნელოვანი მოგონებები და მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს და მინდა რომ ძალიან ბევრმა თქვენი გადაცემები ნახოს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა ჩვენს მაყურებელს, შევხვდებით ერთ კვირაში.